Შვენიერი მოწმობა იყო, უფალმა გაგურთხოს ძმაო. დიდებული არის ჩვენი უფალი. ამ მოწმობაში მე მგონი ცხადად დავინახეთ ძვირფასებო მთელი ხსნის გეგმა, რომ უფალმა თავისი დიდი სიყვარული გამოავლინა გოლგოთის ჯვარზე. ყოველი ჩვენთაგანის გულისთვის იქნა ფასი გადახდილი, გამოგვისყიდა უფალმა და ყველა ადამიანს მისადგომელი აქვს ღმერთთან იესო ქრისტეს მეშვეობით. დიდება ღმერთს ამისთვის. უფალი გვთავაზობს ძვირფასებო, თუ ვინმე დღეს პირველად არის, თუ ვინმე დღეს პირველად ესმის უფლის სიტყვა პირდაპირ ეთერშიც გვიყურებენ ხოლმე, შენთვის ფასი არის გადახდილი. შენი მომავლისთვის ფასი არის გადახდილი. შენი წარსული გამოსყიდული არის და უფალი გაძლევს ნათელ მომავალს. და ამიტომ შეგიძლია დღეს შეცვალო შენი ცხოვრება. ნებისმიერ დროს შეუძლია ადამიანს შეცვალოს თავისი ცხოვრება. როგორც ვაგვიყვებოდა, ერთი შეიძლება ჩვეულებრივი მორიგი გასვლა იყო მეგობრებთან ერთად, მაგრამ როცა მისი გული გახსნილი იყო, უფალი ელაპარაკა მას და შეცვალა მისი ცხოვრება. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. მე ღმერთს მადლობას ვუხდით, რომ 46 წლის წინ შეცვალა ჩემი ცხოვრება. 46 წლის წინ იესომ შემოაბიჯა ჩემ ოჯახში, სადაც ჩემი მშობელი მამა, რომელიც იყო იმ წუთში პრობლემებით და დაბრმავებული იყო, აუხილა თვალები. ცოცხალ ღმერთს დიდება. და როცა პირველად დავინტერესდი ამ ყველაფრით, როცა ჩემ ოჯახში რა ხდებოდა, მაინტერესებდა, იმიტომ რომ ოჯახიდან შორს ვიყავი ამ დროს და მოვედი სახლში და დავინახე მამა ჩემი, რომელიც ხედავს და ვეკითხები რა ხდება ჩემ ოჯახში, რა მოხდა აქ საერთოდ და როცა ამიხსნეს რომ მათი პოვეს ცოცხალი ღმერთი და იესომ განკურნა მამა ჩემი, მაშინ პირველად დავფიქრდი და ვთქვი, ეს კომუნისტები რაღაცას გვატყუებენ. ესე იგი არსებობს იესო, ცოცხალი ღმერთი, რომელმაც განკურნა მამა ჩემი და ამას გვიმალავდნენ და ამაზე გვირეცხავდნენ twins, რომ არ არსებობს არავითარი ღმერთი, მაგრამ დიდება ღმერთს მისთვის არ არსებობს ძვირფასებო. არავითარი დაბრკოლება შეიძლება ყოფილ საბჭოთა კავშირის პერიოდში რკინის ფარდას ეძახიან, ჩაკეტილი იყო ეს სივრცე უცხო მისიებთან ჩვენ არავითარი კავშირი არ ქონდა, მაგრამ იესო ქრისტემ საზღვრების მიღმა შემოაბიჯა, ვერავით არ ვარ რკინის ფარდამ ვერ დაიკავა ძვირფასებო იესოს მადლი და მან მისახსნა უამრავ ადამიანს. ღმერთს დიდება და მადლობა. აი ასეთი არის ჩვენი უფალი. უფალი, რომელიც არ არის ძვირფასებო მომხარებული რომელიმე რელიგიურ სისტემას, არ არის ამომხარებული ძვირფასებო რომელიმე რელიგიურ წესშუალებებს, მაგრამ სადაც ადამიანი გახსნის გულს, უფალი მიდის და ელაპარაკება იქ. ღმერთს დიდება ამისთვის. ეს არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი ასეთი მაგალითი, რომ ღმერთი პირადი ურთიერთობების ღმერთი არის. ღმერთს პირადი ურთიერთობები უნდა ყოველ ადამიანთან. იმიტომ რომ ქრისტიანობა ეს არ არის უბრალოდ სარიელი რელიგია და წესშუალებები. ქრისტიანობა ეს არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება უფალთან. ღმერთს დიდება ძვირფასებო. კარგი მოწმობა იყო ძვირფასებო და იესო ქრისტეს მადლი მოეფინოს ყოველი ადამიანის გულს, ვინც ჯერ კიდევ არ იცნობს უფალს, რომ ყოველმა ადამიანმა შეიცნოს, რომ მათი გავლილი ცხოვრებისთვის ფასი არის გადახდილი გოლგოთის ჯვარზე. ღმერთს დიდება და მადლობა. ცოტაოდენ რას დროს დაგვიშვა დავიკავებ, უბრალოდ ცოტაოდენ მინდა გელაპარაკოთ რწმენაზე. რწმენაზე შეიძლება ყოველთვის რწმენაზე ვლაპარაკობ და გვესმის, მაგრამ დღეს მინდა ცოტა იცით რა არის, მედალს რამოდენიმე მხარე აქვს, ორი მხარე აქვს, იძახიან. რა თქმა უნდა ასე არის და რწმენის საკითხებიც და სულიერი საკითხებიც შეიძლება ცხოვრების სხვადასხვა კუთხიდან დავინახოთ. ზოგს რწმენა ჭირდება სასწაულებისთვის, ზოგს რწმენა ჭირდება რომ განკურნება მიიღოს და გააჩნია რომელ ადამიანს ელაპარაკები, თუ ელაპარაკები ადამიანს რომელიც პრობლემაში არის და ავადმყოფი არის, მისი რწმენა უნდა გააძლიერო, რომ იესო ქრისტემ არა მარტო ცოდვების ფასი გადაიხადა, ჩვენი სნეულებებიც აიტანა გოლგოთის ჯვარზე, რომ ადამიანმა ირწმუნოს და მიიღოს განკურნება. რწმენა ჩვენ გვჭირდება ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისთვის და რაც უფრო მეტი დრო გადის შემოძვრფასება, რაც უფრო მეტად უღრმავდები ბიბლიას,
ერთ უბრალო ჭეშმარიტებას ვხედავ, რომელიც ყოველთვის სჭირდება ადამიანებს ცხოვრებაში. რწმენის გარეშე ვერავინ ვერ იხილავს უფალსერია და რწმენა არა მარტო იმისთვის გვჭირდება ჩვენ, რომ რაღაც მივიღოთ ღმერთისგან, მორწმუნეები ხო ეჩვევიან, რომ რაღაც ესეთი მომხმარებლური დამოკიდებულება აქვთ, რომ რაღაც უნდა ითხოვოს და ღმერთისგან რაღაც უნდა მიიღოს. და ხშირად შეიძლება ჩვენი ლოცვა ახსავსი არის ხოლმე ჩამონათვალით, რა გჭირდება შენ, ეს მჭირდება უფალო, ეს სჭირდება, ეს სჭირდება და ეს სჭირდება. მაგრამ შემოძრფასებულ რწმენას უფრო ღრმა დანიშნულება აქვს. დიახ, თუ ჩვენ ცხოვრებაში რაიმე გვჭირდება, ბიბლია ამბობს მაშინ ასეთ სიტყვას, რომ უპირველეს ყოვლისა ბიბლია ამბობს ეძიეთ არა განკურნება, არა მატერიალური კეთილდღეობა, არა კიდევ სხვა რაღაცეები, რაც პირადად ცხოვრებაში გვჭირდება და ნორმალური არის. ფული რო გჭირდება ნორმალურია, ტანსაცმელი რო გჭირდება ნორმალურია, ჯანმრთელობა რო გჭირდება ნორმალურია. რა თქმა უნდა, ძვირფასებო, ეს ყველაფერი გჭირდება ცხოვრებაში, მაგრამ ბიბლია ერთ ჭეშმარიტებას ამბობს, უპირველეს ყოვლისა ეძიეთო თქვენ ღმერთის სამეფო და მისი სიმართლე და რაც გჭირდებათ ეს ყველაფერი შეგემატებათო თქვენ. ამინ. მოგეცემათ კი არ წერია შეგემატებათ თქვენ. ამაშიც არის აზრი ძვირფასებო, იმიტომ რომ ღმერთმა იესო ქრისტეში გვაკურთხა ყოველგვარი კურთხევით. მაგრამ იესო ქრისტეში ძვირფასებო რას ნიშნავს? იესო ქრისტეში უნდა იყო უპირველეს ყოვლისა და მისი რწმენა. შენ დღეს უნდა გიბიძგებდეს და გეხმარებოდეს იმაში, რომ უპირველეს ყოვლისა ეძებო მისი სამეფო და მისი სამეფოს სიმართლე. ღმერთს დიდება. ისეთ არის ცოტაოდენი ებრაელთა პირველი მე-11 თავიდან მინდა წავიკითხო პირველი მუხლიდან. ეს არის ზურფასებო ეს მუხლი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მუხლი, რომელიც ბიბლიურ განმარტებას გვაძლევს რწმენის შესახებ და წერია ებრაელთა მიმართ მე-11 თავის პირველ მუხლში, ხოლო რწმენა არის მტკიცედ დარწმუნება იმაში, რისი იმედიც გვაქვს და დასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ. აქ რწმენა მხოლოდ ზურფასებო აზრი არ არის, აქ რწმენა მხოლოდ დიდი არ არის, აქ რწმენა მხოლოდ სიტყვა არ არის, რომ მე მწამს. ადამიანები ხომ მიჩვეული ვართ ზურფასებო, მე მჯერა რომ ღმერთი არსებობს. და გადით ნებისმიერ ადამიანს ქუჩაში შეეკითხეთ და ალბათ 98% გეტყვის, რომ მე მჯერა ღმერთის. ადრე პირიქით იყო კომუნისტური რეჟიმის დროს ქუჩაში რო გახვიდოდი, ალბათ 2% გეტყოდა მე მჯერა. და 98% გეტყოდა მე არ მჯერა და თან ისეთები იყვნენ, ვისაც გულში შეიძლება სჯეროდა, მაგრამ ხმამაღლა ვერ ამბობდა ამას. მახსოვს ერთხელ საგურამოში სასაფლაოზე ვქადაგებდი, ერთ-ერთი მორწმუნე გარდაიცვალა და ერთი ადამიანი მოვიდა, როცა დავამთავრე ქადაგება, გამოვდი გვერდზე, მოვიდა ერთ-ერთი პიროვნება და ამიწყო იქ ლაპარაკი არ არსებობს ღმერთის ათეიზმი მიქადაგა. და როცა ვილაპარაკეთ, მე ჩემი უთხარი მან თავისი მითხრა, დავშორდით ასე ერთმანეთს, ლექციებს კითხულობ, მე ათეიზმზე კითხულობდა ლექციებს უნივერსიტეტში. ამ შემთხვევიდან გავიდა 13 წელი. 13 წლის შემდეგ ისევ იქ საგურამოში, ოღონდ უკვე კულტურის სახლში სამახარებლო რაღაც მსახურებას ვეწეოდით და იქ ვიქადაგე, გამოვოდი ეზოში ქადაგების შემდეგ და მოვიდა ერთ-ერთი პიროვნება წვერებში, ესეთი გრძელი წვერებით და დამიწყო ლაპარაკი, ჩვენი წინაპრების ღმერთს უღალატეთ და ანუ ესე იგი მიქადაგებს ახლა უბრალოდ რელიგიას, რომ ჩვენ მართლები არა ვართ და ასე შემდეგ. უყურე მას და ვიცანი. ეს ისე ვის ადამიანი იყო 13 წლის წინ ოღონდ წვერების გარეშე ათეიზმს რომ მიქადაგებდა და იმან ვერ მისნო ოღონდ. ცოტა ვაცა დედა მე რო ვთხარ, იცი რაზე ვთქვით? შენ 13 წლის წინ აი ამ სასაფლაოზე მიქადაგებდი რომ ღმერთი არ არსებობს. ეხლა შეიცვალა ყველაფერი, თითქოს მოდაში შემოვიდა ქრისტიანობა. ადამიანები ხო რაც უფრო დიდ პირობას გადაიწერენ, უფრო სულიერები არიან. ასე არიან პროტესტანტები, ზურფასებო, რაც უფრო მეცი ლაპარაკებს, დიდება უფალს და რა კარგია უფალი, თითქოს ამით თავის ურწმუნოებასაც კი ფარავს. იცი ზურფასებო, და მე ვეუბნები მას, რომ შეიცვალოს ახლა პერიოდი, შენ ისევ ათეისტი გახდები. აი ისევ კომუნისტური წყობა რო დაბრუნდეს. შენ ისევ ათეისტი იქნები, მაგრამ
რაც ჩვენ ვიყავით 13 წლის წინ, იგივე ვართ დღეს და ისინი ვიქნებით ისევ ბოლომდე. იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა და გვწამს იესო ქრისტესი. ამას რატო გეუბნებით, ჩემო ზრფასებო, რომ ადამიანები როლვესაც სწამდათ გულში მაინც ისინი მალავდნენ. დღეს პირიქით არის, დღეს საქართველოში იმის გამო რომ შენ ღმერთი გწამს, არავინ დევნას არ დაგიწყებს და ღმერთს დიდება ამისთვის. მე მადლობას უხდი ღმერთს, მაგრამ ჩემო ზრფასებო, რამდენად არის რეალური რწმენა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ მე მჯერა რომ ღმერთი არსებობს, ეს კიდევ არ ნიშნავს იმ რწმენას, რომელზეც ბიბლია გველაპარაკება ჩვენ. და რაც უფრო მეტი დრო გადის, ზრფასებო, არ მინდა რომ პროტესტანტული ეკლესიების უბრალოდ ნომინალურ მორწმუნეებად იქცნენ. არ მინდა რომ პროტესტანტულ ეკლესიებში იყვნენ ისეთი ადამიანები, რომელსაც მხოლოდ სწამს და მხოლოდ ბაგებით ამბობს, რომ მე მჯერა ღმერთის. ჩვენ მართლა უნდა გვჯეროდეს ღმერთის. რომელიც უნდა გამოიხატებოდეს, ზრფასებო, შემდეგში რასაც ვიტყვი იმ ყველაფერში. ამიტომ ჩემო ზრფასებო, ეს არის შინაგანი დარწმუნებულობა მართლა ღმერთისა, რომელიც მოქმედებს ჩვენ ცხოვრებაში. რას ნიშნავს მტკიცედ დარწმუნება იმაში, რის იმედიც გვაქვს? რწმენა არ არის უბრალოდ სურვილი ან ოპტიმიზმის. რწმენა და იმედი ეს განსხვავდება ერთმანეთისგან, ეს საკეთება არის. მაგრამ აქ წერია, რომ მტკიცედ დარწმუნება იმაში, რის იმედიც გვაქვს. მორწმუნე ჯერ კიდევ არ ფლობს დაპირებულ შემოზრფასებო. ჩვენ ყველაფერზე დღეს როცა ვლაპარაკობთ, როგორც აბრამს პირდებოდა უფალი მრავალრიცხოვან შთამომავლობას, მაგრამ იყო პერიოდი, როცა აბრამს ჯერ არ ყავდა ეს მრავალრიცხოვანი შთამომავლობა, მაგრამ მას ჯეროდა აღთქმულის. მინდა გითხრათ, რომ დღეს მორწმუნე ადამიანებსაც ცხოვრებაში ჯერ ყველაფერი არ მიგვიღია, რასაც უფალი შეგვერდა. ამიტომ მინდა უბრალოდ ესე იგი გადავხედოთ, რომ ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ ქრისტეს მომავალ მოსვლაზე. ყველას გვჯერა, რომ ქრისტე დაბრუნდება? ჩვენ ვლაპარაკობთ ღმერთზე, ზეცაზე, მომავალ აღდგომაზე, ქრისტეს მეორედ მოსვლაზე. და ეს ყველაფერი იცით რა არის? ეს ყველაფერი ჩვენი იმედი არის, რომელსაც ველოდებით. მაგრამ რწმენა ეს არის უკვე მტკიცედ დარწმუნება იმაში, რის იმედიც გვაქვს. ამინ? ადამიანები იტყვიან ხოლმე, რომ მე იმედი მაქვს, რომ ღმერთი გამკურნავს. მაგრამ იცით რა არის, რომ მარტო იმედი საკმარისი ამ დროს არ არის ხოლმე, საჭირო არის რწმენა. და რწმენა რა არის? დადასტურება იმედისა, რომ შენ უკვე გააქვს ის. არა უბრალოდ იმედი გააქვს, უკვე გააქვს ის. ის რომ ჩვენ გვჯერა და ვიძახით, რომ ჩვენ იმედი გვაქვს იესო ქრისტეს მეორედ მოსვლის, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ იქნება კუდრეთით აღდგომა და ასე შემდეგ. ეს კარგია. მაგრამ რწმენა ამისი მტკიცედ დარწმუნებულობა არის ჩვენ შინაგან ადამიანში, რომ ჩვენ ეს გვჯერა და გვწამს ღმერთის სიტყვის მიხედვით. ამენ? ისეთ რა არის, რომ და რატო ვლაპარაკობ ამას, რომ მორწმუნე, რომელსაც ეს ყველაფერი მტკიცედ არ ასწამს, უბრალოდ აღიარების საკითხი კი არ არის. მორწმუნეს, რომელსაც ეს ყველაფერი მარტო სიტყვით ასწამს და გულში ღრმად არ აქვს მის ცხოვრებას ეტყობა შემდეგში მომავალში. მის ცხოვრებას ეტყობა, მის ქცევას ეტყობა, მის ეთიკას ეტყობა, მის მორალს და ზნეობას ეტყობა, მის გადაწყვეტილებებს ეტყობა, თუ რამდენად სჯერა და სწამს ის მომავალი დიდება. ამიტომ შემოძრფასებო, მინდა გითხრათ, რომ რწმენა ეს არ არის ბრმა იმედი უბრალოდ. რწმენა ზრფასებო, ეს არ არის მარტო როგორც გითხარით ჩვენი სურვილების სია და მისი წარმოდგენა ღმერთის წინაშე. რწმენა უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, ეს არის ნდობა ღმერთის ხასიათისა და სიტყვის მიმართ. ამინ? ჩვენ უნდა ვენდოთ ღმერთის ხასიათს. ღმერთის ხასიათი შემოძრფასებოა. იმიტომ ამბობ, რომ ჩვენ ღმერთი, რა თქმა უნდა, ჩვენ გრძნობა გვაქვს, გულები გვაქვს, ემოციები გვაქვს, მაგრამ ღმერთი ამავე დროს ზრფასებოა, ჩვენი გონებითაც უნდა შევიცნოთ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ღმერთის ხასიათი. ადამიანები, რომლებიც ლაპარაკობენ მარტო ღმერთის სიყვარულზე, ღმერთი სიყვარულია, მაგრამ გამორჩებათ ის, რომ ღმერთი წმინდაა, ეს ეტყობა მათ ცხოვრებას, იმიტომ რომ ღმერთი მარტო სიყვარული არ არის, ღმერთი წმინდაა. და იმდენად წმინდაა, რომ ადამიანები დღეს კითხვას სვამენ, რატომ გამოაძევა ედემის ბაღიდან ადამი და ევა ღმერთმა, ღმერთი ხო სიყვარულია, დიახ სიყვარულია. მაგრამ ღმერთი წმინდაა, უწმინდურება
და სიწმინდე ერთმანეთს ვერ შეეგუებოდა. მაგრამ ღმერთი რომ სიყვარულია ეს გოლგოთის ჯვარზე გამოჩნდა საუკუნეების შემდეგ რომ ღმერთმა ის ადამიანი რომელიც ცოდვის გამო განშორებული იქნა ღმერთისგან არ მიატოვა და მისი ცოდვები თვითონ გამოისყიდა თავისი სამართლიანი ბუნების წინაშე. ღმერთი სამართლიანია, ღმერთი მართალია. ამენ. ამიტომ იცით რა არის, როცა ჩვენ ღმერთის ხასიათს უყურებთ, დღეს არიან ადამიანები ზრფასებო სამწუხაროდ რომლებიც ღმერთს თითქმის გენოციდში დებენ ბრალს, რაც ხდებოდა ძველი აღთქმის პერიოდში წარმართ ხალხთან მიმართებაში. იმიტომ რომ მათ არ იციან ღმერთის სამართლიანობა. ისინი ვერ აღიქვამენ ბოლომდე ღმერთის სიმართლეს, მის სიწმინდეს, რომ ღმერთი არა მარტო უბრალოდ მოყვარული ღმერთია, მაგრამ ბიბლია ამბობს და ახალი აღთქმა ამბობს სხვათა შორის ღმერთი მჭამელი ცეცხლის არის. იმიტომ რომ დადგება დრო, როცა ქვეყნიერებაზე მისი რისხვა მოვა, იმიტომ რომ დღეს მადლის პერიოდია, დღეს სიყვარულის პერიოდია, დღეს ღმერთი ხელგაშლილი ყველას მოუწოდებს და ეუბნება, მოდით ჩემთან, ყოველო მარშალო, ტვირთუმძიმენო, მოდით მე დაგასვენებ თქვენ. დღეს ღმერთი ყველას თავაზობს თავისი მხოლოდ შობილი ძის იესო ქრისტეს მიერ გაღებულ მსხვერპლს, მაგრამ ვინც ამ მსხვერპლს უარყოფს, ვინც ამ მსხვერპლს ზრფასებო უკუაგდებს, ფეხქვეშ გათელავს, მას ელოდება მომავალში სამსჯავრო, ეს როგორც 2x2 4-ია, 100 არის ღვთის სამართალში ზრფასებო. ამიტომ ჩვენ უნდა ვენდობოდეთ ღმერთის ხასიათს და ამავე დროს ზრფასებო უნდა ვენდობოდეთ ღმერთის სიტყვას, რომელიც არის ბიბლია. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ღმერთის ხასიათი და ვენდობოდეთ მას და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ღმერთის სიტყვა და ვენდობოდეთ მას. და ჩვენ დარწმუნებული უნდა ვიყოთ ღმერთის დაპირებებში. ღმერთი რასაც გვპირდება, რაც წერია წმინდა წერილში, ეს შენთვის არის. ეს არ არის სხვისთვის. ეს შენთვის არის. ამიტომ ღმერთის ყველა დაპირება მიიღე, რწმენით შენს გულში და შენს ცხოვრებაში აღიარე და ენდე მას. ასევე ღმერთის ადმირწმენა ჩვენი გამოიხატება, ასევე ჩვენი მორჩილებით. მაშინაც კი, როცა რაღაც არ გესმის. ყოველთვის გვესმის ღმერთის. იცით, ხანდახან მე არ ვიცი, შეიძლება თქვენ ყველას გესმით ყველაფერი, მაგრამ ხანდახან ვეუბნები ხოლმე, უფალო, აი ახლა არ გესმის შენი. იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ სხვანაირად ფიქრობთ, მაგრამ ღმერთი სხვანაირად ფიქრობს ზრფასებაა. მაგრამ იცით რა არის, როცა არ გვესმის ღმერთის, მაშინაც კი უნდა ვენდოთ მას. იმიტომ რომ ჩვენ ვენდობით ღმერთის ხასიათსა და ბუნებას და მის სიტყვას. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. ერთმა მქადაგებელმა მაგალითიც მოიყვანა ასეთი, რომ თვითმფრინავში როდესაც უჯდებით, არა? ჩვენ არ ვიცით ყველა სისტემა როგორ მუშაობს, ნავიგაცია, თვითმფრინავის აგებულება, მაგრამ როცა თვითმფრინავში ვჯდებით, ვენდობით, რომ მას პილოტი ყავს, რომელმაც ყველაფერი იცის და ის მართავს იმ თვითმფრინავს. ჩვენ შეიძლება ჩვენ ცხოვრებისეულ მოგზაურობაში ყველაფერი არ ვიცით, მაგრამ ჩვენ ვენდობით ღმერთს. ჩვენ შეიძლება ყველა სისტემა არ ვიცით, ჩვენ შეიძლება ყველა სულიერი სიღრმე არ ვიცით, მაგრამ ღმერთმა იცის დასაწყისი და ღმერთი ხედავს დასასრულს. ღმერთმა იცის შენს გულში რა არის. ჩვენს ვაგებზე ჯერ სიტყვა არ არის მომდგარი, წერია რომ ღმერთმა სრულყოფილად იცის რა არის ჩვენს გულში. ამიტომ ჩვენ ვენდობით ღმერთს. თუ რაღაც არ გვესმის კიდეც, მაინც ვენდობით ღმერთს. რატომ? იმიტომ რომ მან სრულყოფილად იცის ყველაფერი. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. სანამ გავერკვევით, ხანდახან ადამიანები ფიქრობენ ღმერთის ნება, თუ ღმერთის ნება არ არის. იცით რა არის? საგალობელშიც იყო, თუ არ ვსწდებით, თუ ლოცვის წინ აღარ მახსოვს, მადლიერება. დათო შენ თქვი, ხო? მადლიერება, ეს ძალიან ისეთი სიტყვა არის, როფასებო ღრმა უბრალოდ მადლობა არ არის. ეს არის შინაგანი, მადლიერი ბუნება ღვთის წინაშე, რომ შენ ემადლიერები ღმერთს ყველაფერში. შენ არიცი ბევრი რაღაცა, მაგრამ მადლიერი გული გაღმერთის მიმართ. შეიძლება ბევრ რაღაცას ვერ ხვდები შენ, მაგრამ მადლიერი გულით გეხარ ღმერთის წინაშე. ხანდახან მომბობთ, რისთვის ვემადლიერო ღმერთს, ყველაფერი ღმერთის ნება ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ ზრფასებო, არასდროს არ ყოფილა რომ მაგალითად იოსების ცხოვრება ჩვენთვის სამაგალითო არის და იოსების ცხოვრებაში იცით შეიძლება დროც არ ქონდა რომ ეფიქრა რა იყო ღმერთის ნება და რა არ იყო. ძმებმა რო გაყიდეს, ხაროში რო ჩააგდეს, მერე პოტიფარის სახლში რო მოხვდა, მერე ციხეში რო ჩაჯდა უდანაშაულო ადამიანი. იცით არსად არ წერია ის ეძებდა თუ არა ღმერთის ნებას, ის მადლიერი გულით იდგა. ამენ. და ცხოვრების ბოლოს როცა
თავის ძმებს მამა რო გარდაეცვალა და ძმება იფიქრეს, ეხლა იძიებსო შურს იოსებმა ისეთ რა უთხრა, ეს ღმერთმა მოაწყო ყველაფერი, რომ თქვენს გადამერჩინეთ და კიდევ ბევრი ადამიანი გადარჩენილიყო. ჩვენ ხშირად არ ვიცით რა მოვლენა რას ემსახურება, მაგრამ მოდი ვენდოთ ღმერთს. მოდი ვემადლიეროთ ღმერთს ყველაფრისთვის, ამენ. სოცხა ღმერთს დიდება და მადლობა. ერთხელ გითხეს მაო, მადლობელი ვარ, როცა ვლოცულობ, მადლიერი ვარ მშობლებისთვის, მადლიერი ვარ დაძმებისთვის, ეკლესიისთვის, ყველა კარგი ადამიანისთვის და გითხეს სუდ ადამიანებს რა უყოთ. ცუდი ადამიანები, რომელიც ცხოვრებაში შემხვედრია, იცით, ცუდები რო არიან, იმიტომ კი არ ვემადლიერები ღმერთს. ხანდახან ვემადლიერები ღმერთს, რომ ასეთი ადამიანები რო შემხვდნენ, ზუსტად მასწავლეს, როგორ არ უნდა მოექცეს სხვა ადამიანებს. მათმა ქცევამ ზუსტად დამანახა ყოველგვარი ქადაგების გარეშე, როგორი არ უნდა ვიყო მათ მიმართ, სხვების მიმართ. ამიტომ ამისთვისაც მადლობა ღმერთს, ზრფასება. ყველაფრისთვის მადლობა ღმერთს, ვემადლიეროთ ღმერთს ყველაფრისთვის, შემოზრფასება. ამისთვის ჩვენ ხშირად შეიძლება არც კი ვიცით, ვერც კი ხვდებით, მაგრამ რწმენა არის რა, ჩვენ ვენდობით ღმერთს მაინც ამ ბნელ სიტუაციებში, ამენ. მეორე რაც მინდა გითხრათ რწმენის შესახებ, რწმენაში შეიძლება ჩვენ თუ კარგად ჩავიხედავთ, სამი დონე აღმოვაჩინოთ. პირველი არის ინტელექტუალური რწმენა, ცოდნა, რომელზეც ვილაპარაკე, მაგრამ ეს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ იაკობი ამბობს თავის წერილში, რომ ეშმაკებსაც სწამთ. წაიკითხიათ? და უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ჩვენ არ გვინახია და გვწამს, მაგრამ ეშმაკმა ზუსტად იცის რა არის იქ. იქიდან ჩამოვარდნელი არის. ამიტომ შემოზრფასებაა, იაკობი ამბობს, რომ ეშმაკებსაც სწამთ, მაგრამ ისინი არ არიან გადარჩენილები. ყველა ადამიანი, ვინც გონებით მორწმუნე არის, ყველა გადარჩენილი არ არის, ზრფასება. ეს უნდა ვიცოდეთ. და ერთი რამ მინდა გითხრათ, როცა ეკლესიაში დავდივართ, შემოზრფასებაა, მოდი ერთი რაღაც არ დავივიწყოთ ჩვენ. ძმაკოტებ ერთხელ ქადაგებაში მოიყვანა ესეთი მაგალითი, რომ ზოგიერთი იმდენი ხანი არის ეკლესიაში, რომ დაავიწყდათ რისთვის არიანო. დიახ, მორწმუნეები ეჩვევიან, კვირას უნდა მოვიდეს კრებაზე, მორწმუნეები ეჩვევიან, რომ კრებებზე უნდა იარონ, ათვისებული აქვს ტერმინოლოგია, ამენი როდის უნდა თქვას, ალილუია როდის უნდა თქვას, თუმცა თქვენ ძალიან არ უწევთ ხოლმე თავს მაინც და მაინც ალილუიათი და ამინით, რო გისაყვედუროთ, პირიქით ვცდილობთ, რომ ამოვქოქოთ ეს მდგომარეობა, რომ შეგეძლოთ ამინისა და ალილუიას თქმა, მაგრამ არიან მორწმუნეები, რომლებმაც ზუსტად იციან სამ უნდა თქვან ამინი და სამ უნდა თქვან ალილუია. ყველაფერი ათვისებული აქვთ. მაგრამ იცით, რწმენა სად ვლინდება? აი აქედან როცა გადიხარ ამ ჭერიდან, როცა ურწმუნო ხალხში გიხდება ცხოვრება, აი შენი რწმენა იქ ჩანს შემდეგ, როგორი ადამიანი ხარ შენ. შენი რწმენა იქ ჩანს, ადამიანები ზრფასობ როგორ ექცევი ადამიანებს. შენი რწმენა ჩანს, როგორ უდგეხარ ადამიანებს გვერდში, შენი რწმენა ჩანს იმაში, რამდენად ქრისტეს სინათლეს აჩვენებ, რამდენად ქრისტეს სახარებას უქადაგებ, არა მარტო სიტყვით, მაგრამ შენი ქმედებებითაც. შენი რწმენა აი ამ შენობის იქით უნდა ვეძებოთ. აქ ყველა მორწმუნეები ვართ. აქ ყველა ალილუიას ვიტყვით, აქ ყველა ტას დაუკრავთ, როცა რაღაცას მოვისმენთ. მაგრამ ჩვენი რწმენა ჩანს ამ კედლების იქით, თუ რამდენად გვჯერა ჩვენი უფლის. ამინ. მაგრამ თუ ამ შენობიდან რო გადიხარ, ყველაფერი გავიწყდება და ისევ ისეთი ცხოვრების წესი გაქვს, მოდი კარგად დაფიქრდი. ხომ არ ემსგავსება იმ რწმენას, რომელზეც იაკობი ლაპარაკობს, რომ ეშმაკებსაც სწამთ და კიდევაც წერია თრთიან კიდეც. მაგრამ ისინი გადარჩენილები არ არიან. ისინი ღმერთის ნებას არ ასრულებენ. მოდი ჩვენი რწმენა ნუ იქნება ამისი მსგავსი. ჩვენ ვეძებოთ ღვთის ნება ჩვენ ცხოვრებაში, ამინ. მეორე რწმენის დონე არის შემოზრფასებო, ნდობა. არა მხოლოდ იცი მის შესახებ, ცოდნა საჭირო არის. მე ამას არ უარყოფ, წეღანას გითხარით. მაგრამ მარტო ცოდნის დონეზე ჩვენი რწმენა არ რჩება. ჩვენი რწმენა ამ ცოდნიდან გამომდინარე ამჟღავნეს ნდობას ღმერთისადმი. ამინ. რწმენა ეს ერთ-ერთი მისი ახსნა განმარტება არის ნდობა, დაყრდნობა. ჩვენ უნდა რაღაცა საყრდენი ადრეს მოვიყვანე მაგალითი, რომ საყრდენი იმისა არის, რომ მაგალითად აი ამ კათედრას რო დავეყრდნობი, მე მჯერა ეხლა. ამას გადაგებდი ერთხელ და შუშის კათედრა შემოვშუნა ხელში. არ იყო მყიფ ძლიერი კათედრა.
მაგრამ რომ ვიცი რომ ძლიერია, დავეყრდობი ჩემი 125 კილოგრამით ახლა მას და მჯერა რომ გამიძლებს. მჯერა, ნდობაა ეს ზურფასება. ნდობაა, როცა თვითმფრინავში შევდივარ და არ ვიცი ის სისტემები, მაგრამ პილოტის ნდობა მაქვს, რომ ადგილზე ჩავალ მე. ჩვენ ღმერთის მარტო ცოდნა კი არ უნდა გქონდეს ღმერთის, ჩვენ უნდა ვენდობოდეთ ღმერთს. ნდობა უნდა გამოვხატოთ ღმერთისადმი. შემოძრფასებო ისეთ ხო ცუდი განცდა არის ადამიანს რო ელაპარაკები მთელი გულით და უყურებ ამ ადამიანს და გიყურებს, მაგრამ არ ასჯერა. და რამდენჯერ ყოფილა რომ ადამიანი ეთქვის მეორეს რა არ მენდობი ახლა მე? ადამიანი ვისთვისაც მთელი გულით რაღაცას აკეთებ და მე ხედავ რომ არ გენდობა. განაწყენდები ადამიანურად, გული გეტკინება რომ რა არ მენდობი? იცით რა, ღმერთმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ვენდოთ ჩვენ. ამიტომ მოდი ნდობა გამოვხატოთ ღმერთისადმი ზრფასება. იცით ნდობა იწყება იქ, სადაც მხოლოდ ცოდნა აღარ კმარა. მარტო ცოდნა არ არის საკმარისი. აი რაც ვიცით, იმას უნდა ვენდოთ ჩვენ ცხოვრებაში. შეიძლება ადამიანს ბოლომდე როგორც უკვე ბევრი ესმოდეს ღმერთის შესახებ, მაგრამ გულით ჯერ კიდევ საკუთარ ძალებს ეყრდნობოდეს. შეიძლება ბევრი იცი ცოდნით. ისიც ბიბლია ამბობს იგავთა 3:5 მთელი შენი გულით მიენდე უფალს და შენს გონიერებას ნუ დაეყრდნობი. ამინ. ეს მუხლი გვასწავლეს ჩვენ ზურფასებო, რომ თავარი საყრდენი ჩვენ ცხოვრებაში უნდა იყოს ღმერთი და არა მხოლოდ ჩვენი შეზღუდული გაგება. ჩვენ ხანდახან ჩვენ შეზღუდულ გაგებას უფრო ვენდობით. ჩვენ შეზღუდულ გონიერებას უფრო ანგარიშულწევთ. მაგრამ ბიბლია ამბობს, რომ მთელი შენი გულით მიენდე უფალს და შენს გონიერებას ნუ დაეყრდნობი. შენს გონიერებაზე ნუ გექნება შენი იმედი. იცით რა არის, მთელი გულით მიენდე უფალს, როდესაც ამაზე არის ლაპარაკი, ბიბლიაში გული მხოლოდ ემოციებს არ ნიშნავს. ჩვენ იცით რა არის, რომ მივეჩვიეთ მხოლოდ ემოციებზე აწყობა ჩვენი ცხოვრებისა. გულზე როცა არის ლაპარაკი, ეს მხოლოდ ემოციებს არ ნიშნავს. როცა ბიბლიაში გულზეა ლაპარაკი, აქ მოიაზრება ადამიანის ნება, აზროვნება, სურვილები, შინაგანი პიროვნება მთლიანად. ამიტომ შემოძრფასება, მთელი გულით მინდობა ნიშნავს ღმერთისადმი სრულ ნდობას, რომელიც ზრფასება ნიშნავს მის სიტყვებზე, მის სიტყვაზე დაყრდობას. ეს ნიშნავს, რომ შენ ეთანხმებოდე ღმერთის ხელმძღვანელობას შენ ცხოვრებაში. გახსოვთ რამოდენიმე კვირის წინ ვილაპარაკე წინასწარმეტყველის სიტყვიდან, როცა ამბობს, რომ ხმა გესმის ზურგიდან. გახსოვთ ეს ქადაგება? აგერ გზა იარი ამ გზით. არც მარჯვნივ, არც მარცხნივ. მე მაშინ გამომახვილე ყურადღება ზურფასებო გულის ხმაზე, რომ ადამიანი წეგან ძმა მშვენივრად თავის დამოწმებაში ეს მომენტი აღნიშნა, როცა უფალს ელაპარაკებოდა ძლიერი ხმა ისმოდა მის გულში. ეს არის უფალი, რომელიც გველაპარაკება. იცით რა არის, რომ როცა რაიმე საქმეში ხარ შენ, ეძებე უპირველეს ყოვლისა ღმერთო რა არის შენი ნება აი ამ საქმეში, აი ამ მიმართულებით. ეძებე ყოველ დღე ღმერთის ნება. და იცით რა არის, ჩვენი ღმერთი მოლაპარაკე ღმერთი არის. ნუ ეძებ წინასწარმეტყველებს, რომ ვიღაც უნდა მოვიდეს და გითხრა შვილო ჩემოს ამბობს უფალი. ხო მივეჩვიეთ ჩვენ ამას. მაგრამ ჩვენ გვავიწყდება ამ დროს, რომ ღმერთი მოლაპარაკე ღმერთი ყავს ჩვენ. ჩვენ სულიწმინდის ტაძრები ვართ და ღმერთის სული ცხოვრობს ჩვენში. როცა რაიმე საკეთში გვჭირდება ღმერთის ხელმძღვანელობა, ღმერთი შიგნიდან ხან სუსტად გვესმის, ხან უფრო ძლიერად გველაპარაკება ჩვენ, რომელიც მის სიტყვას არ ეწინააღმდეგება. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა, ჰალელუია. ერთხელ იცით მახსოვს, რომ ოღონდ აღარ მახსოვს რომელი ადგილი იყო, კი მოვინიშნე, მონიშნული მაქვს წლების რამდენიმე წელი გავიდა. რომელიღაც ადგილი ცოტა ძნელად გასაგები იყო ბიბლიიდან და ჩემთვის ვფიქრობდი კომენტატორები ნახე, ვერსად ვერაფერი ვერ ვიპოვე, რომ როგორ ახსნედი იმას და მე უბრალოდ უთხარი, სულოწმინდა, მე უთხარი, შენ ხო იმ დროს იქ იყავი.
როცა წინასწარმეტყველი ამას წერდა, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა რომ ბიბლია ღვთისმსულით დაკოლებულია. მეთანხმებით? თავისი ისტორიებით, თავისი სიტყვებით და ყველაფრით. მეუთხარი, მინდა მუხლის განმარტება. ამ დროს აი შინაგანი ხმა რომელიც არის. ესა და ეს თავი, ესა და ეს მუხლი წაიკითხე. იგივე წერილში. გადავშალე, ცოტა წინ გადავედი, წავიკითხე ის მუხლი და გავიგე, რაზე იყო იქ ლაპარაკი. ჩვენი ღმერთი მოლაპარაკე ღმერთია. თუ ჩვენ გულებს მოვიდრეკავთ მის წინაშე და ვენდობით მას, ჩვენი ღმერთი მოლაპარაკე ღმერთი არის. ღმერთს დიდება და მადლობა. ჰალელუია. ეს არ უნდა იყოს ზურფასებო ნაწილობრივი ნდობა. ცოტა შენ თავსენდობი, ცოტა უფალსენდობი. მაგრამ ბიბლია ამბობს, შენს გონიერებას ნუ დაეყრდნობი. იცი ეს მუხლი არ გვასწავლის ჩვენ, რომ ღმერთი არის ცოდნის წინააღმდეგ, განსიბრძნის წინააღმდეგ. ცოდნაც კარგია, სიბრძნეც კარგი არის. თავად იგავების წიგნი გვასწავლის ჩვენ იმის შესახებ, რომ სიბრძნე უნდა შევიძინოთ ჩვენ. მაგრამ აქ საუბარი რაზეა? ჩვენი ცოდნა შეზღუდული არის. აქ წერია შენ გონიერებას, ღმერთის სიბრძნეზე კი არ არის ლაპარაკი. შენს გონიერებას ნუ დაეყრდნობი. იმიტომ რომ ჩვენი ცოდნა შეზღუდულია და ჩვენ ხშირად სრულ სურათს ვერ ვხედავთ. აი ამიტომ სინამდვილეში არის მომენტები, როცა რაღაცა სწორი გულია ჩვენი გზა, მაგრამ ის სწორი არ არის. იგავთო 4:12 ამბობს, არის გზა, რომელიც სწორად ჩანს კაცის წინაშე. გზა სწორად ჩანს კაცის წინაშე. ანუ შენი გონიერებით როცა სინჯავა რა, სწორი გზა არის, კარგია, ცუდი რა არის ამაში. მაგრამ იცით რა არის, რომ არის გზები, მისი ბოლო სიკვდილია, ამბობს წერილი. სიკვდილის გზა. ღმერთი ხედავს დასაწყისსაც და დასასრულსაც. ჩვენ მხოლოდ მცირე ნაწილს ვხედავთ. ამიტომ შემოზრფასებო, ადამიანი რომელიც ენდობა ღმერთს, მხოლოდ იმას არ ამბობს, რომ ღმერთი არსებობს. ადამიანი რომელიც ენდობა ღმერთს, ის ცხოვრობს რწმენით. არა იმ რწმენით, რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ იმ რწმენით ცხოვრობს, რომ ღმერთი ჩვენთან არის, რომ ღმერთი მიგვიძღვება, რომ ღმერთს თავისი გზები გააჩნია და არა მარტოებით, რომ ღმერთი არსებობს. ამიტომ შემოზრფასებო, რწმენა ჩვენს მხოლოდ გონებაში არსებული ცოდნა არ არის. ნამდვილი რწმენა ეს არის გულის ნდობა. ამიტომ ჩვენს გონიერებას ნუ დავეყრდნობით, ბიბლია ამბობს, შევიცნოთ ღმერთის სიბრძნე, შევიცნოთ ღმერთის გონიერება, გვჯეროდეს მისი ძვირფასება. ჰალელუია. და მესამე რწმენის მესამე დონე, ანუ შეგვიძლია ვთქვათ საფეხური, ეს არის მოქმედი რწმენა, ანუ ჩვენი ცხოვრება. ნამდვილი რწმენა მარტო სიტყვებში არ რჩება. როგორც უკვე ვთქვით, ის ენდობა, გულში ენდობა ღმერთის სიტყვას, რომელიც აუცილებლად გამოიხატება ჩვენს ცხოვრებაში და საქმეებში. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც ნამდვილად სწამს ღმერთი, მინდა გითხრათ, რომ თუ ნამდვილად სწამს ღმერთი, იცვლება შენი დამოკიდებულებები ცხოვრების მიმართ. იცვლება ცხოვრების გზა შენი. იცვლება შენი არჩევანი. ჩვენ ხო ყოველ დღე რაღაც არჩევანის წინაშე ვდგევართ. ყოველ დღე გვიწევს რაღაცაში არჩევანის გაკეთება. იმიტომ რომ ცხოვრებისეული გზებია. და ისეთ რა შემოძრფასება, ნამდვილი რწმენა მარტო სიტყვაში არ რჩება, ის ენდობა და ის გამოხატავს შემდეგ თავის მორჩილებას ყოველდღიურ ცხოვრებაში. მეთანხმებით? ვერც დიდება და მადლობა. ეხლა ზურფასებო, არ გელაპარაკებით მე, აი ამ წუთში გადარჩენაზე, ჩვენ გადარჩენა ვიცით, მადლით გვაქვს მიღებული, მაგრამ მოდი შედეგებს დავაკვირდეთ. მე არ მჯერა იმისი, რომ იესო მარტო იმისთვის მოვიდა, რომ ჩვენთვის ეპატიებინა. მე უფრო მეტის მჯერა. იესომ აპატიამ რუშქალს და უთხრა, არავინ გაგასამართლაო, არავინ უფალო, წადიო, მეც არ აგდებს ჯავს. ზოგიერთი მქადაგებელი აქამდე ქადაგებს. იესომ ჯავს აღარ აგდებს.
წადი, ყველაფერი ნაპატიებია. მაგრამ შემდეგ რა თქვა იესომ? აღარ შესწოდო. ოღონდ აღარ შესწოდო, წადი. იესო გპატიობს, მაგრამ რისთვის გპატიობს? რომ შენ წმინდა ცხოვრებით უნდა იცხოვრო. ამინ? ეს უნდა გამოიხატებოდეს ჩვენ რწმენაში. წმინდა ცხოვრება. ჰალელუია. იმიტომ რომ ძვირფასებო, რწმენა მოქმედებს, როგორც უკვე გითხარით, ჩვენს გადაწყვეტილებებში, ურთიერთობებში, მორჩილებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. ადამიანი უკვე ისე აღარ ცხოვრობს, როგორც ადრე ცხოვრობდი. შენ რწმენაში ეს უნდა ჩანდეს, რომ შენ ისე აღარ ცხოვრობ, როგორც ადრე ცხოვრობდი. რადგან შენი გული უკვე ღმერთის სიტყვაზე რეაგირებს. იაკობი ამბობს ისევ 2:17-ში, ასევე რწმენას თუ საქმეები არ გააჩნია, თავისთავად მკვდარი არისო. აი ამ მოხსიად იყენებენ რა, რწმენა, გადარჩენა საქმეებით არისო? არა, გადარჩენა არის მადლით რწმენის მეშვეობით. აქაც მინდა შესწორება შევიტანო. ხანდახან ამბობ, რწმენით გადარჩენილები ვართ. რწმენით კი არა, მადლით ვართ გადარჩენილები. რწმენის მეშვეობით ვირწმუნეთ და მივიღეთ გადარჩენა. რწმენა გამტარი გახდა იმ მადლისა. ჩვენ მადლით ვართ გადარჩენილები. ასევე შემოძვრფასებო, რომ აქ იაკობი ლაპარაკობს რწმენაზე, რომელ რწმენაზე ლაპარაკობს აქ? ეს იმ რწმენაზე არ ლაპარაკობს, რომელიცაც გადავრჩით მადლით. მაგრამ აქ ლაპარაკობს ძვირფასებო, იმ საქმეებზე, რომელიც ამ რწმენას მოჰყვება თან. თუ რწმენას საქმეები არ აქვს. როგორც სხეული სულის გარეშე არის მკვდარი, აი მკვდარი ადამიანი წევს, ყველაფერი ზედა აქვს, ხელები, ფეხები, თვალები, ყურები, მაგრამ სიცოცხლე არ აქვს. სული არ არის მაშინ. ასე არის შენი რწმენას თუ საქმეები არ ჩანს. თუ რწმენიდან გამომდინარე, შენი ცხოვრება არ იცვლება. თუ შენი რწმენიდან გამომდინარე, შენ ახალი ადამიანი არ ხდები. თუ შენი რწმენიდან გამომდინარე, არ იცვლება შენი ლექსიკა, არ იცვლება შენი ყოველდღიური ცხოვრება, არ იცვლება შენი აზრები, შენი სურვილები, შენი გულის თქმები, შენი დამოკიდებულებები, არ შემიძლია ვაპატიო, ყოველდღე ვიღაცას წაეჭხუბები. მაშინ დაფიქრდი. იმიტომ რომ იაკობი ამბობს, რომ რწმენას თავის საქმე უნდა მოჰყვეს და ეს საქმე ისიც რა არის, მაღლიდან შობილი ადამიანის საქმე არის, წმინდა ბუნება არის. მოქმედი რწმენა, რომელზეც ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს სრულყოფილ ადამიანს. სწორედ გამიგეთ, მე ახლა სრულყოფილ ადამიანზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ სრულყოფილი ადამიანი არ არსებობს. ჩვენ ვბაძავთ ღმერთს, რომელიც სრულყოფილია. მაგრამ ეს ნიშნავს იმ ადამიანს, რომლის ცხოვრებაში ღმერთი მხოლოდ იდეა კი არ არის, რომ ღმერთი არსებობს სადღაცას. მე ვლაპარაკობ იმ ადამიანზე, ვის ცხოვრებაში ღმერთი რეალური მიმართულებაა. ამინ. ჩემი სწორება ღმერთზე არის. ჩემი ყოველდღიური ცხოვრებისეული გზა, შენი სწორება რაღაცაზე ხო უნდა იყოს. რაღაცის მიმართ ხო უნდა იყოს შენი ქცევის სწორება, მაგალითად რატო იქცევი, კარგად ან ცუდად? ჩვენი ცხოვრების სწორება არის ღმერთზე. ჩვენ გვყავს ღმერთი. ის მამაა ჩვენი. ის არის ყველაფრის დასასრული და ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ წარსდგებით მის წინაშე, მაგრამ ვირითი წარსდგება. ამიტომ დღეს ამ ცხოვრებაში მე მინდა ისე ვიცხოვრო, როგორც ჩემს უფალს უნდა. მე მინდა ისე ვიცხოვრო, როგორც ჩემს უფალს ეს ამოუნება. ამიტომ სრულყოფილო, რწმენა ეს არ არის სრულყოფილი ადამიანი. შეიძლება შეგეშალოს, შეიძლება ვერ გამოგივიდეს, მაგრამ შენი სწორება მაინც ღმერთია. დღეს ვერ გამოგივიდა, ხვალეში ასწორე. თუ რაღაცა ვერ გამოგივიდა, მოინანიე. მაგრამ შენი სწორება უფალზე არის. შენი ხასიათი, ბუნება, აი ის კი არა, მინდა გითხრათ, რომ შენ ფიქრებს ხო არავინ არ ხედავს. თუ არის ვინმე, ვინც გულის ფიქრებს ხედავს, ეს ღმერთია მარტო. მაგრამ იცით, აი რწმენა რა არის? აი მარტო რო ხარ, როცა შენ ფიქრებს არავინ არ ხედავს, მაგრამ შენი ფიქრების სწორებას ღმერთზეა. ხო არავინ არ ხედავს იმას. მაგრამ შენ იცი რომ ღმერთია შენ ცხოვრებაში და შენს ფიქრებშიც კი გინდა რომ შენი ფიქრების სწორება ღმერთი იყოს. რომ შენი ფიქრები წმინდა იყოს. შენი ფიქრები სამართლიანი იყოს. ხანდახან რომ გაუბრაზებული ვარ ადამიანზე,
მიფიქრია რაღაცები და უცბად წითელი აინთო, შეჩერდი. იმიტომ რომ შენ ღმერთი გყავს, შენ ესე არ უნდა ფიქრობდე. და ეს არ არის ჩემთვის უბრალოდ ნიშანი. აი აქვე ვიცი რომ ეს ამგრძალავი ნიშანი არის. მძღოლებმა იცით არა, ამგრძალავი ნიშნები რო არის, შესვლა არ შეიძლება. თუ შეხვედი რა მოხდება? ან ვიღაცა დაგეჯახება, ან პოლიცია გაგაჩერებს და ან კამერა დაგაფიქსირებს და ჯარი მომოგივა. ხშირად მიწევს ხოლმე აქეთ-იქით სიარული და ერთ წასვლაზე ვიყავი, მეჩქარებოდა, სწრაფად სიარულის მეხერხება და რომ მივადგი, გზაში მომაყოლეს 200 ლარიანი ჯარიმა. მესიჯი მომივიდა მაშინვე და უცბად დავჭკვიანდი. ჩემ ჯიბეს მოხვდა და დავჭკვიანდი. რაღაცეები ზურფასებო. მე გადარჩენას კი არ ვლაპარაკ, გადარჩენას დაკარგავ, მაგრამ სულიერად დაჯარიმდები. სადღაც ისეთ ადგილზე, როცა მიხვალ შენი ფიქრებითა და ქმედებებით, დაზიანდები. ან რაღაცა შეგეჯახება და დაგაზიანებს, ან ბოლო-ბოლო დაჯარიმდები. რაღაცი თქონდა ვისწავლოთ ჭკუა. ჩვენი გზა არწმენის გზა უნდა იყოს. როცა არავინ ხედავს შენ ფიქრებს, მაშინაც კი იცი, რომ ღმერთი გიყურებს. მაშინაც კი იცი, რომ ღმერთი ყველაფერს ხედავს. და თუ ღმერთი შენი მამაა და გიყვარს ღმერთი, ვინც გიყვარს იმას ასე ამავნებ. და თან არ დაგვავიწყდეს. ღვთის მოშიშობა სიბრძნის დასაწყისი არის. არვა ეს არასდროს არ დაგავიწყდეთ. შეგვხვდებიან ადამიანები, რომლებიც გაიბრინძებიან, მე რატო უნდა მეშინოდეს ღმერთის, ღმერთი უნდა მიყვარდეს მე. ეგ გაკვეთილები შეინახეთ თქვენთვის. გავლილი გაკვეთილებია. ცხოვრებამ გვაჩვენა, რომ ღმერთის სიყვარული და ღმერთის შიში ერთად არიან. ეს შიში მტანჯველი შიში არ არის. რომ რაღაცას ემალები, სიბნელეს ემალები, რაღაცას ემალები, ფობიები გაქვს, რაღაცები არა. ღვთის შიში ეს მტანჯველი არ არის. ეს აღმშენებლურია, ღმერთს გაახლოვებს, მოკრძალებას ბადებს, მოწიწებას ბადებს ღმერთისადმი. ჰალელუია. ნამდვილი რწმენა ზრფასებო, რომელზეც ვლაპარაკობ, ეს მიდგომებს სulis. ადამიანი პატიობს, იმიტომ რომ ღმერთს ენდობი. ზოგიერთი ადამიანის ქცევა ისეთია, რომ რა საპატიებელია იტყვი. საერთოდ ღმერთი როგორ პატიობს ხოლმე? ერთ-ერთი ეს არ მესმის ღმერთისა. რა საპატიებელი იყო, რო გამახსენდება, რომ შენც რო გაპატია ღმერთმა იმდენი რაღაცა, მე რა ხვდები ხოლმე, რომ ღმერთო, შენ სამართლიანი ღმერთი ხარ. უნდა ვენდოდ ღმერთს ურფასებო. ემორჩილება. თუ აქამდე მორჩილი არ იყავი, ახლა ემორჩილები. იმიტომ რომ ღმერთის სიტყვისა გჯერა. ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანი, რომელსაც რწმენა აქვს, ლოცულობს. და იცით რატომ? იმიტომ რომ ვიცის, რომ ლოცვა ეს არის ღმერთთან ურთიერთობა. მე ახლა თითის ხელისაწევით დამიდასტურეთ, მეთქი არ გეტყვით, იმიტომ რომ ზოგმა შეიძლება არ აწიოთ და ზოგმა შეიძლება ისე აწიოთ, ყასითად ხელი, მაგრამ ადამიანები, რომლებიც კვირიდან კვირამდე არ ლოცულობენ. კვირას ილოცა, წავიდა, მეორე კვირას მოვიდა, ილოცა. ღმერთთან ურთიერთობა ზრფასებო, რეალურია, რომელიც ყოველ დღე უნდა ვეძებოთ. ესეც რწმენაა. ამინ. რწმენა, რომელიც გულში შედის, აუცილებლად აისახება ცხოვრებაში. მეთანხმებით? ის აუცილებლად ცხოვრებაში აისახება, თუ გულში არის ის რწმენა. რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? რატო ამახვილებ ამაზე ყურადღებას? იმიტომ რომ გადარჩენა მარტო გამოთქმული სიტყვები არ არის, ან ერთხელ ნათქვამი ფორმულა. ერთხელ ადამიანმა მონანიების ლოცვას არ მოთქვა, გამოვიდა წინ. ჩვენ ხო ბოლომდე არ ვიცით მის გულში რა მოხდა. რეალობა ესეთია დღეს. მე მახსოვს, როცა მე ვირწმუნე, მაშინ შემოძრფასებო, აი ესეთი ეკლესიას ეს წესი არ აქონდა. ცუდი კი არ არის. მე უბრალოდ ვამბობ, რომ არ აქონდა. აი, აბა
გამოდით წინ და მოინანიეთ თქვენი თავი ჩააბარეთ უფალს. ჩვენ ვიჯექით ვისმენდით სიტყვას და ადგილზე ვტიროდით ჩვენ ცოდვებზე. ვინათლებოდით ვერ ეწყლით და ვიცოდით რომ გადარჩენილები ვართ. ყველაფერი სახეზე გვეწერა იქა. წრევლის მონანიებაც. გავიდა წლები. დღეს რეალურად მოდი სიმართლეს შევხედოთ თვალებში. მოწოდებას ვინც ვაკეთებთ, ისინი ვხედავთ ხოლმე. ადამიანები, რომლებიც გამოდიან წინ, ზოგს ეტყობა პირდაპირ ემოციურად, რომ მიიღო უფალი. ზოგს შეიძლება სულ არაფერი არ ეტყობა, მაგრამ მის გულში ხდება რაღაც. მაგრამ არის ისეთი მომენტებიც, როცა უბრალოდ ვიღაც მოიყვანა და გადი თავი ჩააბარე. თან თუ მოწოდებაც ესეთი, აბა თავი ჩააბარეთ. თავის ჩაბარება ვის არ უნდა, უფალი თუ მეყოლება, მაგას რა ჯობია? უფალი დამიცავს, უფალი იქნება ჩემთან, უფალი მაკურთხებს, ფულს მომცემს, ჯანმრთელობა მექნება. მაგრამ მოდი უფრო ღრმად ჩავიხედოთ. სახარება არ ამბობს, რომ თქვენი თავი ჩააბარეთ უფალს. სახარება ამბობს, ვინც ირწმუნებს, რომ იესო ღმერთის ძე არის და ამას აღიარებს ბაგეებით, ის გადარჩება. იცით იმ დროს რასთან იყო დაკავშირებული იესოს აღიარება ბაგეებით სიკვდილთან? აღიარე იესო შეიძლება მოეკალი, რომ შენ ვიღაც იესო მიიღე. ამიტომ ხალხმა იცოდა იმ დროს რასაც აკეთებდა. მერე იესო შენ მფარველად კი არა, შენ უფლად. უფალი იცით რას ნიშნავს? ჩვენ ხო დემოკრატიულ სახელმწიფოებში ვცხოვრობთ და ლოზუნგები გვესმის ხოლმე. დემოკრატია შეიძლება უკეთესი ფორმა რო ვერაფერი ვერ მოიფიქრეს ადამიანებმა თანაცხოვრებისა, ერთ-ერთი საუკეთესო ფორმაა შეიძლება ეს, მაგრამ არა სრულყოფილი. ღმერთის სამეფოში არც დიქტატურაა და არც დემოკრატია. ღმერთის სამეფოში მონარქია, ჩვენი უფალი. სადაც ასე არ არის, ღმერთო, შენ ესე კი ამბობ, მაგრამ მე ესე არ მესმის. ასე შეგიძლია დღეს თანამედროვე პოლიტიკაში ვილაპარაკოთ. ამაში არ გეთანხმები, იმაში გეთანხმები და შეიძლება ახლა შენი აზრი რაღაცაში სწორი იყოს. ასე მუშაობს ეს პოლიტიკაში, მაგრამ ღმერთთან ყველაფერი დალაგებულია. ღმერთის სამეფოში ყველაფერი დალაგებულია. სამართლიანად ზუსტად. იქ ახლა ღმერთო შენ ესე თქვი და მე ესე არ მესმის და არ გეთანხმები, აქ არ გამოდის. აქ იცით როგორ არის? წაიკითხე, შენ ამბობ უფალო არის. გეთანხმები უფალო. დიახ უფალო. ეს არის ღმერთის სამეფოში. ამიტომ უნდა ვიცოდეთ ძვირფასებო, რომ როცა ადამიანი მოდის ღმერთთან, შეგნებული უნდა კონდეს ერთი რამე, იესო, ეხლა მე უნდა მივიღო ჩემ უფლად, რომელსაც უნდა დავემორჩილო ჩემს ცხოვრებაში. ამენ. ამიტომ შემოძვირფასებოა, გადარჩენა, რომელზეც ვლაპარაკობ ჩვენ, ეს არის ღმერთთან ურთიერთობა, ადამიანის გულის ნდობა და ცხოვრების ახალი მიმართულება. ამიტომ ნამდვილი რწმენა შიგნით ცვლის ადამიანს. დებით? ეს არის ჩვენთვის მანიშნებელი. თუ ადამიანი აქ გამოსული, რომელმაც თავი უფალს ჩააბარა, მოდი ასეც ვთქვათ, ვილოცეთ მისთვის, თუ რეალურ ცხოვრებაში არა ისახა მის ცხოვრებაში შემდეგ კითხვის ნიშნებია დასასმელი. გადარჩენილ ადამიანში ნამდვილი რწმენა ისახება მის ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე სრულყოფილ ადამიანებზე არ ვლაპარაკობ. უშესტომო ადამიანებზე არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ წრფელ ადამიანებზე, რომლის ცხოვრებაც იცვლება. ამენ. იმიტომ რომ ბიბლია ამბობს, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილებაა. და კიდევ ერთი რამ უნდა დავამატო, რა იყო იესოს ხედვა? იესო უბრალოდ არ ამბობდა დაიჯერე, მაგრამ იესო ამბობდა გამომყევით. რომელი ადამიანი გინდა იყო, ვისაც გჯერავს იესოსი, თუ ვინც მიყვება იესოს. მოდი ამაზე დამიდასტურეთ. ვის უნდა რომ იესოს გაყვეს, აწიოს ხელი. ჰალელუია. უბრალოდ კი არ გჯეროდეს, რომ აი რასაც ლაპარაკობენ ახლა ეს ქადაგებლებია რა, ხო, სწორია და მართალია. აი რა კარგად დაამოწმა ჩვენმა ებრაელმა ძმამ, ო რა კარგი იყო. დიახ, კარგია ეს ყველაფერი. მაგრამ იესო იცი რას ამბობს? გამომყევით მე. მე გამომყევით ამბობს იესო.
იესო ჩვენი მწყემსია, რომელიც მიდის წინ და მივყვებით უკან. ასე არის ბიბლიურად, ჩვენ ასე ვხედავთ. მწყემსი წინ მიდის და ცხვრები მიყვებიან. მაგრამ როცა უკვე ზურგიდან გვესმის ხმა, როგორც იმ დღეს ვიქადაგე, რა დროს ხდება ეს? აი გზა ამბობს უფალი. როცა მივდივართ და გადაუხვევთ მარჯვნივ ან მარცხნივ, რა მოხდა? ამ დროს მწყემსი სადღაც გვერდზე უკან დარჩა. ამ დროს მწყემსი არ გაიქცევა, წინ არ დაგვიდგება და გვეტყვის აბა გამომყევით. არა, უკვე ხმა უკნიდან გესმის. აქეთ არა, აი გზა. არც მარჯვნივ, არც მარცხნივ. აი აქეთ არის გზა. მაგრამ თუ სწორად მიდიხარ, ზურგიდან ხმას არ გჭირდება, იესო წინ მიდის. და შენ მიყვები შენ მწყემს, ღმერთს დიდება და მადლობა. დაგვეხმაროს უფალი. როგორ გავიგოთ, რომ ჩვენი რწმენა არის ნამდვილი? ან მხოლოდ გონებრივი? რამოდენიმე რაღაცას გეტყვით უცბად, იმიტომ რომ ეს არ საჭიროებს დიდ ახსნა განმარტებებს. პირველი იესომ თქვა, როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ? შენი რწმენა ნამდვილია თუ უბრალოდ გონებრივი? პირველი იესომ თქვა, ხე ნაყოფით იცნობა. ამინ? კითხვა. ხე ნაყოფით იცნობა რო არის, მე მგონი იცით, რომ ვაზი ეკალს არ მოიტანს. ყველა ხეს თავისი ნაყოფი აქვს და ყველა ხე თავისი ნაყოფით იცნობა. კითხვა დაუშვი შენს თავს. თუ შენ ახალი ადამიანი ხარ, იცვლება თუ არა შენი ცხოვრება, გაქვს თუ არა ახალი მიმართულება. მე მგონი მარტივია რა. თუ ისევ ის ხასიათი გაქვს, ისევ ის ბუნება გაქვს, ისევ ის შეცდომები გაქვს, რაც გქონდა, მაშინ დაფიქრდი. რაღაცა შენ რა ხეც გვია, ის ნაყოფები არ მოგაქვს. რაშია საქმე? მეორე ნაყოფები რა არის? გალატელთა მეხუთე თავი წაიკითხეთ და იქ წერია სულის ნაყოფი. ეს არის სიყვარული, მშვიდობა, მოთმინება, სიკეთე. შეამოწმე შენი თავი ამ ნაყოფებით. გადარჩენილი ადამიანის კარგი ხის ნაყოფები არის სიყვარული, მშვიდობა, მოთმინება, სიკეთე. ვლინდება ეს ნაყოფები შენში. სოდვასთან დამოკიდებულება მესამე. ნამდვილი რწმენა რას ნიშნავს? ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ. ადრე მიგვეშთა რომ სოდვა ნორმალური იყო, ხომ ასეა? კომფორტულადაც გრძნობდით თავს სოდვაში. ერთი ახალგაზრდის დამოწმება მინდა გითხრათ, როცა მოვიდა ჩემთან, ტიროდა, არც არავინ არ იცოდა მისი სოდვა ცრემლებით, მოკლედ აი რა ხდება, მეუბნები და მრუშობაში იყო ჩავარდნილი. და მეუბნება ისეთ რას, აი რა განცდა მქონდაო, შეხედული, მაწველი იყო. ადრე როცა ამ სოდვაში ვიყავი, კარგად გრძნობდი თავს, კომფორტულად გრძნობდი თავს, სიამოვნებას განვისდიდი. ეხლა თავი მივიჩნიე გაბინძურებულად, გაჭუჭყიანებულად, სიამოვნება კი არა დავიტანჯე. ტანჯვაგან ვიცადე. ხედავ ძვირფასებო. ადრე რას ნორმალური იყო, დღეს უკვე წინააღმდეგობა არის გადარჩენილი ადამიანის, ვისაც ღმერთის წამს მის გულში. ბრძოლა. შეიძლება ჯერ კიდევ სრულყოფილი არ ახარ, მაგრამ თუ შენ ხედავ, რომ შენ შინაგანში არ გრძნობ თავს კომფორტულად სოდვასთან და უმართლოებასთან, თუ შენში ხედავ, რომ ბრძოლაა და წინააღმდეგობა, ეს კარგი ნიშანია. ეს კარგი ნიშანია. აი როცა კომფორტულად გრძნობ თავს სოდვაში და სინდისი აღარ გასამართლებს და ნორმალურად გონია ეს ყველაფერი და ამბობ უკვე მე რა მოხდა, აი აქ კითხვის ნიშნები დასვი და შეამოწმე შენი რწმენა ნამდვილია თუ გონებრივი არის. ღმერთთან ურთიერთობა. შენში არის ღმერთის ძიებისა და ლოცვის სურვილი? მოდი დასვი კითხვა. ღმერთის ძიება და ლოცვა
მორწმუნე ადამიანში ეს იცით როგორ ვლინდება? აი ახლა ვსუნთქავთ. ხო ყოველ თქვენთაგანი სუნთქავთ. ეხლა ფიქრობდი რომ უნდა გესუნთქა თუ არა? მოდი ვისუნთქო. არა. სუნთქვის მადლი ღმერთისაგან იცით რომ ის გავიგეთ პანდემიის დროს ბევრს რო სუნთქვა უნდა და ვეღარ სუნთქავდა. თურმე რა მადლი ყოფილა მარტო სუნთქვა რომ მოგცა ღმერთმა და თავისუფლად სუნთქა. ამაზე ფიქრის არ გვჭირდება. დილით ავდექი და ვიფიქრე, მოდი ვისუნთქო თუ არ უნდა ვისუნთქო? არა, ეს ჩვეულებრივად მოდის. ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ღმერთის ძიება და ლოცვა მორწმუნე ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი უნდა იყოს. დილით ადექი თუ არა? ღმერთი მეხსიერებაში გულში გაქვს. ღმერთს მადლობა შესწირე. მაგრამ თუ ადექი, ჯერ კარგად იჭხუბე, ჯერ კარგად ამოყარე შენი გულის ნადები და მერე გაგახსენდა, უნდა ვილოცო და დადექი, უფალო მაპატიე ახლა. მეორე დღეს იგივე გრძელდება. ამ დროს წითელი საგანგაშო სიგნალები უნდა აინთო შენ ცხოვრებაში. რას ფიქრობ? და ბოლო, ამით დავამთავრებ. როცა სიმართლეს ისმენ, როგორი არის შენი რეაქცია? როცა ვიღაც გელაპარაკება, ან მსახური გელაპარაკება, ან ვინც რაღაცაზე პასუხისგებელია, ან შენ ცხოვრებაში ვისაც სიტყვა ეთქმის, როცა რაღაცაზე გამხელსან გელაპარაკება, როგორი არის შენი რეაქცია? რეაქცია არის ორნაირი. მე უკვე ყველაფერი ვიცი, მაშინვე თავდაცვის პოზიცია ჩაირთო, კოტე რომ ამხელს ახლა მე რაღაცაში, ჩემი მტერია უკვე მოწინააღმდეგე და თავს ვიცავ ახლა. მე ახლა ყველაფერი ვიცი, სწავლება არ ამჭირდება. მაგრამ მეორე რეაქცია არის ყურადღებით მოსმენა და განწყობა, მე მინდა რომ შევიცვალო. თუ ვიღაც ჩემს ცხოვრებაში ლაპარაკობს და სწორია, შენი რეაქცია სწორი უნდა იყოს. შენ გინდა რომ შეიცვალო. ამინ. თუ მაშინვე თავდაცვის მექანიზმი ჩაირთო და მე ყველაფერი ვიცი, თავი გინდა იმართლო, იმართლე შენი ნება, შენი არჩევანია. მაგრამ ადამიანის რფასებო, მორწმუნე ადამიანი რეაქცია ჭეშმარიტებაზე ასეთი არის, მე მინდა შევიცვალო. ამინ. ამიტომ შემოზრფასებო, მინდა გითხრათ რომ იუდა ისკარიოტელი და პეტრე მოციქული მსგავსი ცოდვა ჰქონდათ. იუდამ გაყიდა, პეტრემ უარი თქვა. იუდას უარყოფა მატერიალური, ფულის მოყვარულობა არის ერთ-ერთი მომენტი, პეტრე ეს ცალკე თემა არის, მაგრამ პეტრემ გამოიჩინა სულ მოკლეობა, მოკლედ ესე ვთქვათ ახლა. მაგრამ მათი რეაქცია რა იყო? მათი მსგავსება, ზურფასება, ან განსხვავება, სრულყოფილება კი არ იყო. მათი განსხვავება აღმოჩნდა რეაქციაზე. პეტრე ტირილით დაბრუნდა იესოსთან. ხოლო იუდამ თავი ჩამოიხრჩა. ამიტომ შემოზრფასებოა, ჩვენ მარტივი კითხვა უნდა დაუსვათ საკუთარ თავს, ყოველთვის რა. შენი ცხოვრება ასახავს იმას, რომ ღმერთი მართლა რეალური არის? თუ ღმერთი მართლა რეალურია ჩემს ცხოვრებაში, ის ჩანს ჩემს ყოველდღიურ საქმეებში. მნიშვნელოვანი ის კი არ არის ზურფასებოა და საქმე ის კი იმაში კი არ არის, რამდენად კარგი ხარ შენ. ყოველ ჩვენთაგანს გვაქვს ზურფასებოა ცხოვრებაში რაღაცეები. რაც საშრომი არის, მაგრამ მართლა ენდობი ღმერთს თუ არა? თუ ღმერთს ენდობი შენ ცხოვრებაში, შენი ცხოვრება იცვლება. თუ ოჯახში ერთი და იგივე სკანდალია და ერთი და იგივე დამოკიდებულება და არაფერი არ იცვლება ცოლ-ქმარ შორის, რამდენად ენდობით ღმერთს? რამდენად ენდობ ასეთი წყვილი ღმერთს? მორწმუნე ადამიანები თუ ოჯახში გაუგებრობაც არის, მორწმუნე ადამიანები ასე იქცევიან. ერთად დგებიან ლოცვაში, პატიობენ ერთმანეთს და იძიებენ იმ მიზეზებს, რაც მათ აშორებს ერთმანეთს და ეჭიდებიან იმას, რაც მათ აახლოებს ერთმანეთს. ამიტომ თუ რომელიმე ოჯახში სკანდალი გრძელდება, შეამოწმეთ თქვენი რწმენა, რამდენად ენდობით ღმერთს.
თუ ერთი და იგივე დამოკიდებულება ორ პიროვნებაში ვერ პატიობენ, გადის დრო, ერთად ვერ ძოვენ, როგორც იტყვიან ხოლმე ჩვენთან ხალხური გამოთქმა არის, შეამოწმეთ თქვენი გულები, რამდენად ენდობით ღმერთის სიტყვას, რამდენად გწამთ ღმერთის სიტყვის და ასე შემდეგ. ყველაფერში რაშიც ჩავარდა გაქვს, რაშიც ვერ გამოგდის, დასვიკითხვა რამდენად ენდობი ღმერთს. რადგან მორწმუნე ადამიანები, ეს ის ადამიანები არ არიან, რომლებიც მარტო ბაგებით ამბობენ მე მწამს, მაგრამ მორწმუნე ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებსაც რეალურად სწამთ და რეალურად ზურფასებო არიან დაიმედოვნებული ღმერთის სიტყვაზე. ამიტომ დაგვეხმარა სუფალი. ამინ. მინდა ჩემი სიტყვის ბოლოს უბრალოდ როცა ლოცვის დროს დავდგებით, მოდი გადავსინჯოთ ყოველმა ჩვენთაგანმა ჩვენი გული ზურფასება. გადავსინჯოთ ყოველმა ჩვენთაგანმა ჩვენი ცხოვრება. და შევამოწმოთ ჩვენი გულები. ხარ რეალურად მორწმუნე? რეალურად ენდობი ღმერთის სიტყვას? და თუ აღმოაჩენ რაიმეში, რომ შენ ისე ვერ ენდობი, შენ ისე ვერ ხარ, იმეს უნდა კარგავ ცხოვრება მით არ დამთავრებულა, შენ გაქვს შანსი. და საერთოდ უნდა ვიცოდეთ, ყოველი სიტყვა, რომელიც კათედრიდან იქადაგება, ეს მსჯავრი გამოტანილი კი არ არის დარბაზისადმი. თუ კი რაღაცაში მხელი სიტყვას მოდის, ეს უბრალოდ ღმერთის მიერ მოცემული შანსია, რომ გადავსინჯოთ და გამოასწოროთ. ამინ. ბერს დიდება, მოდი წამოვდგეთ ფეხზე და ვილოცოთ. თუ არის ვინმე დღეს პირველად ამ დარბაზში და უნდა რომ იესო ქრისტე მიიღოს თავის უფლად, შეუძლიათ ასეთი ადამიანები წინ გამოვიდნენ და მათი გულისთვის შევასრულებთ ლოცვას. წმინდა უზეციერო მამაო, შენ ხედავ უფალო ღმერთო ყოველი ჩვენთაგანის გულს. შენ ხედავ ზეციერო მამაო ყოველივეს ღმერთო. სულო წმინდაო, მადლობა შენ, რომ შენ ელაპარაკები ჩვენს გულებს ამ წუთებშიც. და გთხოვ სულო წმინდაო, შენ დაელაპარაკე ყოველი ჩვენთაგანის გულს მკაფიოდ უფალო, რომ რეალურად შეიცვალოს ადამიანთა დამოკიდებულება, რომ ნამდვილი რწმენა, რომელსაც შენ გვთავაზობ შენი სიტყვისამებრ, რომელსაც ჯერა ყველაფრის ღმერთო, რისი იმედიც აქვს შენთან შეხვედრის, საუკუნო სიცოცხლის, შენი მოსვლის უფალო, რომ რეალურად ამ რწმენის ნაყოფები ვლინდებოდეს ჩვენ ცხოვრებაში. წმინდა უზეციერო მარადიულო ღმერთო, მადლობა და ქება შენ შენი მადლისთვის, შენი წყალობისთვის ღმერთო იდებულო, მადლობა შენ უფალო, შენი ეკლესიისთვის, ყველა ადამიანისთვის და გთხოვ წმინდა ღმერთო, განადიდე შენი წმინდა მარადიული სახელი, რომ შენი სიტყვა ღრმად იყოს ფესგადმული ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენს გულებში და ის ვლინდებოდეს ჩვენი ცხოვრების ყველა ასპექტში უფალო. რომ შენ ხარ რეალური ღმერთი, რომ შენ ხარ დიდებული ღმერთი, ყოვლის შემზე და ყოვლის ხრობელი. მიიღე შენ ქება დიდება ყველაფრისთვის, წმინდა უმარადიულო ღმერთო, მამაო, ძეოსულო წმინდაო, ყველამ თქვას ამინ.